მოგესალმებით, ჩვენ დავბრუნდით ეთერში. ძალიან პატარებია. Ну, ай акედან пирадат. Кидан, дат Нью-Йоркიდან ჩამოვიდა. საყარელი ანა ნასრიშვილი. მანდი ჩაეგავოთ მას. მაგრამ რუსულად არის ეს ზეგნელი. ეს მიზანი ეს ეს ციგნი რუსული დაწერილია ანის მიერ. ჩვენ ბაჩუკა ძალიან დიდი მოგობა არის. როგორც ხედავთ, ეს ძალიან დიდი ხანი იყო ამერიკაში წას, მაგრამ ქართული მაინც ახსოვს. და გვითხარით რუსულად რატომ დაწერა ეს სიგნალი? ეს ცით სანამ ამერიკაში წავედოდი, ვიყავი მოსკოვში. დასული ვიყავი მოსკოვში. და ასე მოხდა, რომ ძალიან მომენდა რაღაც სიგნალს დაწერა. მაგრამ მოსკოვში არ დამეწერა სიგნალი. ამიტომაც გადავწყვეტე, რადგან მივდიოდი რომ დამეწერა სრუსული ციგნი. მე მაქვს მცირეოდენი საჩუქარი, კიდევ რამდენიმე საჩუქარი შენთვის. მე ამას გაჩუქებ. ეს ხელსაწყო, რომელიც ყველას გამოადგება, ეს არის ფოტოაპარატი. თქვენ ბუდუნას შოუს. აი, როგორი ახალი ფოტოაპარატი. მადლობა ძალიან დიდი. კიდევ მე მინდა მოხცე შენ. ჩემთან ეს მაღაზია პეპელაში და იყიდეთ ბევრი სხვადასხვანაირი მრავალი არჩევანის სათამაშოები. ძალიან ლამაზია და ფასიც არაჩვეულებრივია. მოგესალმებით და იყიდეთ.
ვებსაიტამდე თათამაშების მაღაზია პეპელაში. ჩვენ დავით რეკლამიდან. ჩვენ ძავანდელი სტუმარი იქნება ჯგუფ პიკერზე ერთ-ერთი მომღერალი. ანიტა პარატაძე. შევაგებოთ.
ბრენდით, მაღაზია გათამაშობების მაღაზია პეპელაში და იყიდეთ ბევრი სხვადასხვანაირი მრავალი არჩევანის გათამაშობები. ძალიან ლამაზია და ფასიც არაჩვეულებრივია. მოგესალმებით და იყიდეთ. თამაშების მაღაზია პეპელაში. დავბრუნდით რეკლამიდან, ახლა კი ჯგუფი კენზო ჩემი შეერთებით და ერთი მონაწილის გამოკლებით.
დაიწყო. Ты чего лагаешь-то?